ბატონებოდა ქალბატონებო, მოგესალმებით ყველას, უდიდესი სიყვარულით და პატივისცემით მომენატრეთ. აი რა გავაკეთო, მითხარი, დილით ეთერში ვიყავი 4-ის ნახევრამდე. მე ისევ თქვენზე ფიქრობდი, ისევ თქვენთან ერთად ვიყავი, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ მომენატრეთ და თქვენთან მოვედი, რათა გული ჩემი შემოგთავაზოთ. როგორც გესმით, ალბათ ხო, რა თქმა უნდა, ჩვენი რადიო მიმღებებით და ინტერნეტითაც შეგიძლიათ მოგვისმინოთ და როგორც ხედავთ, ბატონებოდა ქალბატონებო, საოცარი ორი ძალიან მაგარი კაცი, მე მაგალითად დიდი სიამაყით ვიტყვი ამას, იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი მართლა ძალიან დიდ საქმეს აკეთებს უკვე ქართული შოუ-ბიზნესის მომავალში, კერძოდ ქალაქური სიმღერის, აი უბადლო შემსრულებლები, ჯიგრები, ლომები, ძალიან მაგარი ორი ძმა, ძმები ჭოხონელიძეები, ლუკა და გიორგი. მოგესალმებით. თქვენ გენაცვალეთ, ძმებო, როგორ ახართ? რავი, არაგვი. მაგარი ხტი დაიწყო ყველაფერი. ჯო გამომდისტო. ხო, არა, მართლა, მართლა. იმენ აი. შეუდარებელი. დარიო შემოვიდეს. ბიჭო, სხვანაირად არც ეკადრება ძმაო ნატო გელაშვილის ორ ლომკაც. აი ხარ. ახლოს, ახლოს, ახლოს მიკროფონთან. ეხა მითხარით, როგორ ახართ, როგორ ხართ ამ პანდემიის დროს? შვენი რა და მე თუ მე აღნიშნა რომ ისეთი მუხტი მოგვეცი რა რომ მართლა ისუიათია, აი ძალიან მოვიხოდეთ რასაც ქვია. ძალიან კარგი, ძმებო, აი პირველი, აი მე ძალიან ხშირად მეუბნებია ხოლმე რომ ძალიან ისეაო რა, სულ მეუბნებითო რომ როგორ დაიწყო ეს ამბავი, ვინც ჩემთან პირველად არის სტუმრად, ჩემს გადაცემაში, ნუ ღვინო დუდუკი ქალები ქვია გადაცემას, მაგრამ სამივე კაია. ძალიან მაგარია თან. დუდუკი აგერ გიტარის სახით გვაქვს, ღვინის მაგივრად წყალი გვაქვს. ქალე მოიხსენიოთ. არა, ქალებს არ ეკასოთ. ეგ არის თავარი, მოიხსენიო. შეგენაცვალე მე აი ჯიგარი ხარ. აი ძმებო, პირველი ნაბიჯები, რომელზედაც ძალიან დიდი ზემოქმედება ჩემმა ნატო გელაშვილმა, ჩვენმა ნატო გელაშვილმა, აი მართლა უზარმაზარი საქმე გააკეთა, არა მარტო იმიტომ, რომ ორი ლომკაცი ყავს ნატოს, არამედ ძალიან დიდი უზარმაზარი მართლა ისტორია აქვს შექმნილი, რომელიც აი ფაქტურად ჩვენი 60% ნატო სიმღერებით არის ჩვენი ბაზა. აქედან მითხარით, აი პირველი ნაბიჯები რამდენად იყო თქვენთვის კრიტიკული ნატოსგან, რა თქმა უნდა, ან თქვენ როგორ დაიწყეთ ეს ყველაფერი? აი მინდა რომ დავიწყოთ აი ესე დღევანდელი. ამას თუ მეყვები ხოლმე ლუკა და მოდი ეხ შენ მოყევი. შენი ვარიანტი მაინტერესებს რანაირად. შენი სულ შეყვები ხოლმე ამას? დავაი, ან შემგან ისწავლი და მე შეყვები. ნუ დავცხებ რა 9 ძმა ხერხეული ზამბო. ძალიან მარტივად რომ მიუდგეთ აი ბანალური ამბების გარეშე რო ჩვენ ორი წელიდან ღერი ვართ და ასე შემდეგ. ხო, ნუ ეს გასაგები. ხო, ეს გასაგები ამბავია, ნუ აი გარდამტეხი ესე ეპოქალური ჩვენთვის რაც იყო რა ეს ქართული სიმღერა და ასე შემდეგ ძალიან საინტერესო გახდა და დაუიწყეთ უკვე მოძიება, იქ მეორე ხმის მოძებნა, ბანი პირველი ხმა რაღაცა იქითური, აქეთური. ეს იყო აი ჩვენი უკვე სცენებული ეპოქალური შემოქმედის ნატო გელაშვილის ერთ-ერთ საიუბილეო კონცერტის რეპეტიციების დროს. ჩვენი ასევე ეპოქალური ქართული ხმები, ძალიან მაგრები ჯიგრები, ეხა ჩვენი უკვე ჩვენი მეგობრები ძმები აკეთებდნენ ეს წელი ხო არ გახსოვთ? წელი იყო აი 1-10 წლის წინ ალბათ. მე ჩვენ ვიყავი ძალიან პატარები. ხო, 2012 წელი იყო თუ 12 კი არა, 8 თუ 9 წელი იყო დაახლოებით და მაგრაოც აი თეთრი კლავიშები დღეს რო მოდებულია და ყოველას რო უყვარს ეს და ჩემი სიმღერა არის. აკეთებდა ამ კონცერტზე პირველად და გააკეთეს ქართულმა ხმებმა რაღაცა საოცრად რა, გიგა აბესაძე, გრიგალაშვილი, იასონა და ბაკურაძე ზურა და რა ენაღლებათ ისეთსაც თავი ჩამოთო. არჩვაძე იყო და ხო, არჩვაძე იყო ბოდიში და აი ისე მაჩვის გამოტოვება არ შეიძლება. არ შეიძლება ნახდათ და ისეთი სიმღერა შეგერეს რომ ან ჩვენ ამ რაღაც როქს უსმენდით რაღაცებს ეგეთ კონტექსტს და უცებ აი დაინტერესეთ რომ ეს რა მაგარი რამე ყოფილა და დავაი ნახოთ. ესე იგი ერთ-ერთმა სიმღერამ თეთრ კლავიშებმა ნუ ამ რეპეტიციებმა გიანათ, მაგრამ ეგ იყო აი YouTube-ზეც ვიდეო არსებობს, ჩვენ პატარები ვგავართ და აცი ეგ იგი საოცარი ვიდეო ჩემოჩა. რა მაგარია. კივი ვართ და ეგ იყო რა, მე უკვე იმაში გაგვიმართლა რომ მე მეორე ხმა აღმოჩდი. ესე აღმოჩდი და ეს პირველი ხმა გაროჩე და რა ბანს ეძებთ ხარ? ბანს ვეძებთ, სადაც ვივით, ხან ტაქსისტი გვაძლევს, ბანის გვაძლევს. რა გიგარი ხალხი. და რაღაცა ესე ძალიან გაგვიმართლა რა, მოკლედ რო ვთქვა, იმიტომ რომ
პირველი ხმა, მეორე ხმა, დუეტი, მერე იქ დაუჭერთ მოსმენა, მერე იქ უკვე ჩვენი დიდი ნატოგელაშვილი გვისმენდა, იქ მიხვდა უკვე რაღაც დროს, რომ თურმე არც ისე ცუდად გამოგდიოდა. ხო, რაღაცა ბიჭებს რაღაცა დავანათლა. სწორ დროს ჩაერია რა, როცა ნახა, რომ ჩვენ ამით დაინტერესდით და სერიოზულად შევხედეთ და ანუ აი მოდი ეს პირველი ვისაოდ, მეორე ვისაოდ, ანუ მაგდო შევხედა, რომ უკვე აი ჩვენ შიგნით ქონდა, ის წამოვიდა რა, რაც ხო, ანუ აი რაც გენში ქონდა, ესე რომ ვთქვა რა, ბაბუა ჩემისგან და ერთ ჩემისგან, აი ესო დაინახა, მე უკვე შეხედა რა, იმიტომ დაძალებით არაფერი არ გამოდის რა. აბა რა, აბსოლუტურად გეთანხმება. სუ იყო რა ეგ განხილვის თემა, სუ იყო, რომ აი იქ შევიყვანოთ, აქ შევიყვანოთ ქართულს, სუ ეუნებოდნენ, რომ აი რატო ხო გინდა რომ გაყვნენ ქართულ სიმღერას და ძლევარში და რაღაც ანსამბლში და იმაში და ამაში. იყავით, მოიარეთ ძლევარში. არ სად არ შევიყვანოთ, სუ ამბობდა რომ მაგარია. სუ ამბობდა რომ არ უნდათ რა ამ ადამიანებს ამ ეტაპზე და რატო დავაძალო რა. აბსოლუტურად მართალია. YouTube-ით გავიყვალეთ ზა. YouTube-ამდე ჩავასწორებ, რომ ბაბუა ჩემი იყო ძალიან მაგარი ტიპი, აი მართლა კოლორიც რასაც ეძახიან და აი KP-ს წოდნე და სიმღერების და ამის და იმის და ქცევის და ასე შემდეგ და თუ იმასთან დაუჭყეთ ეს ღვინის გემოს გასინდი. ხო არა, ეგ სკოლა გავლილი უნდა ქონდეს, თორე ქართულ სიმღერაში ვერ შემოსლო. ხო, ღვინის გარეშე არ. ღვინის გარეშე არ გამოდის. ხო, აღონ ზომიერა, ზომიერა. კი, რა თქმა უნდა. ხო, აღონ ჩვენთან პირიქით იყო რა, პატარაჭი იმას ედგა და დიდები ჩვენ და ჩვენ ორჭიქაში ეგრევე მრავალ ჯამიერი და ამბებით ვიყავით და ძალიან კაია, სავარაუდოდ ბაბუას ბანი ექნებოდა და აი ბაბუას ქონდა ისეთი. ნუ ყველაფერში გვეხმარებოდა რა. ყველანაირი ხმარო. რაღაც საოცარი ხმა ქონდა, მაგარი სმენა უკვე თან 70 წლის იყო და ნაცადი და მოულილი და ყველაფერი როიცოდა და მაგარი კაცი. რამდენი დალევდა რკინიგზას. ჩავივლიდი და მოვილიდი ციმღერ. რა მაგარია. ამასობაში წამოვიზარდეთ. ამასობაში გიორგიმ და ლუკამ, ნუ წერი, ამბავი თავისი, ამავი და ამასობაში უკვე ბაბუამ რაც დამოძღრა ეს ორი კაცი უკვე ერთად გააშალაშინა. დედამ გააშალაშინა. მოდი მოვიკითხოთ ქალბატონი ნატო რა დიდი სიყვარულით. კი, კი, ბევრი სიყვარულით გეფერებით. უმაგრესია, უმაგრეს ქალბატონი ნატო. და ბეჟრიალო დედა. და ქალბატონი ნატო. ქალბატონი. არა, ანუ ესეთი ოფიციალური ეთერი და რაღაცეებიდან ყოველთვის ქალბატონი ნატო. ქალბატონი ნატო. ისე დედა ამარა ეხა. ყოველთვის ქალბატონი ნატო. გაიხარე, გაიხარე ჩემო ძმაო. სხვათაშორის მე მქონდა ერთი პროექტი ბედნიერება მასთან რეპეტიცი და მართლა ძალიან მაგარი ადამიანი და ძალიან მაგარი კომპოზიტორი, ამას რატო ნალაპარაკებს შოუბორჩა. ეპოქალურია ნა. ამ თემაზე ეს არის წერტილია ძალიან ეპოქალური ქალბატონი. კი, კი, კი. და ამასობაში პროექტი, რომელშიაც მართლა აი ეს ფურორი შეხვედი შენ? კი. და შენი ძმა, რომელიც აი ესე გვერდში გედგა და ხარს გიმაგრებდა. მაგრად, კი, ძალიან მაგარი. აი ამ თემაზე მინდა რომ ეხა გავაგრძელოთ საუბარი. რა, წელი რომელი წელი იყო? 1 წლის უკან, ხო? 1, აი ხო, წინა წლის დასაწყისში რა. დაახლოებით 1 წელი წან ნახევარი კი გავიდა უკვე. შენი გადაწყვეტილება დედას რო უთხარი, რა თქვა? არ მithქვია. ა ეგრევე შეხვედი. ეგრევე შევედი. აი როგორ იყო, იცი, ეს ხო მესამე სეზონი იყო რა, მე რო გავედი და პირველი ორი სეზონის განმავლობაში იყო აი ეს რაღაცა მინიშნებები, ბჭალებში ნამიოკები, რომ ხო არ გახვიდოდი ის ეს რაღაც და მე ხარ თვითონ თქვა, თვითონ არა, არა, აი სამეგობროს გაშო მე ცრა მათ შორის ეხა ვეუბნებოდი ეხა რომ ნახე რომ უკვე გალოდო და მაგრამ მიდი რა თავიდან ერთი ორი წელი ეს უკვე რო აფასებდა ამ დროს შეიძლება ის რო კარგად ორი წელი ორი წელი არა მე ისედაც ამას გარად უნღერიო ეს არის მარა ერთი ორი წელი ორჭოფობდა და მე ანუ თვითონ რომ მითხარო წამო რა ეხა ჩუმად მივიდეთო რა რა იქნება ეგ რავშვებითო რა ეგრე დავა ეგრე დავა მივედით. მერე კი გაიწელა რაც პერიოდი მაგრამ მერე გადაიდო რაღაცა ის ეს და ტელევიზიები შეიცვალენ და რაღაცა და რო დამირეკეს მესამე სეზონზე გავედი, რო ავიღეს ბილეთი, იქიდან დაურეკეთ გადაღებულიც არის კადრი, რომ მივწერეთ რომ გადავედი დედა და ბილეთის სურათი და იქიდან ეს რო პულსი გაიქცა, ანუ რო რო პულსი გაიქცა, ანუ ანერვიული. რა მაგარია, გულია მიჩქარდაო, ხო? ხო, გულია მიჩქარდაო, ეგეც როგორ ისე ხელოვნურად რაღაცა. პულსი გაიქცა. ისე რა მაგარია. პოეტურად. პოეტურად. ხო და ეგ იყო მერე ნუ გიო და დედა იტალიაში დაემთხნენ ეს პირველი ორი პირველი ორი კონცერტი ვიყავით იტალიაში და ანუ იქიდან მე წავედიან პროექტის გამო და ანუ რართულია წარმოგიდგენია ანუ აქ საქართველოს ხა იქეა რეკავ ხა ჩემებთან მეგობრებთან ამეთ კი მიდით და აი ჩადით რა უბალეში კეთ რაღაც ჭირდება გვერდში დგომა და აქე დედა ჩემი ყავს ხა მე და დედა ჩემი ვართ მარტო და დედა ჩემი ნერვიულს ანუ არც ერთი ლაივ კონცერტი არ უყურებია რო არ არსებობს მე უყურებდი ლაივს მე ახვევდა მე უყურებდი ლაივს და
მე ვანახებდი დედაჩემს, რომ აი დედა იმღერა და ეხა მოდი მოისმინე რა, ანუ კაი იყო, მე ვეუბნებოდ და ისე ნერვიულობდა, ვერ უყურებდა რა. და რო ჩამოვედით მე ჩავერთე ამ თემაში ხა დედაჩემი ისეც ვერ ჩამოვიდა კონცერტზე, იმიტომ რომ ეს ნერვიულობის ფონი ამასაც დაარტყავდა და დედაჩემსაც და არ გავაკეთეთ ეგრე რა. დანჩენი აუ. აი ყველა კონცერტის შემდეგ, ყველა ლაივის შემდეგ ქონდა თუ არა აი პატარა კორექტივები, იგივე ძმისგან, იგივე დედისგან. დედისგან არ მქონია ეხა ნაღდა. აი იცი რა, აი ესე კი არა, ესე გაგიკეთებია. არა, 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 ეგეთი არ ყოფილა. არასდროს არა მარტო პროექტის განმავლობაში, აი არასდროს არ გამიგია, რომ ესე არა, ესე არა, ანუ დედაჩემის ყველაზე დიდი უნარი არის რომ გაძლევს თავის უფლებას და ყველაზე ანუ ამას იმით ვაკეთებს რომ თვითონ იცის ახლა ხელოვნება რა არის, როგორ არის, თუნდაც სიმღერა კი არა და სიმღერა პირველ რიგში და რა თქმა უნდა ანუ იცის რომ თავის უფლებაზე მაგარი რამ სიმღერაში არ არსებობს, ანუ თვითონ თუ გითხრა რომ ესე გააკეთე უკვე შენი კი აღარ არის ეგ არის მისი, რომელსაც შენ უბრალოდ აკეთებ ტექნიკურად, ხო, ხორცას ხო, ხორცას ხო, ხო და ეგ უკვე დაკარგული ამბავია, ხო, ერთადერთი რაზეც ყველა შენი ტიპო, ერთადერთი რაზეც ხუჩ რო ისე გააკეთე არის თავის სიმღერა და 100% ალია რა, იმიტომ რომ ეგრეც არის ხა კომპოზიტორი რო დაწერს სიმღერას მაგაზე მაგრად არც ეც არ არსებობს რომ ინვესტიც მოდეს, ესა გალაქტიონი რო თავის ლექს კითხულობს ისე ვერ ამერცა იკითხავს, ხო ეგრეა. კეთილი და პატეოსანი ძალიან მაგარია, როდესაც აი ბაზისი გაქვს რაღაცის კი არა და ამხელა ბაზისი როდესაც გაქვს უზარმაზარი იმისათვის რომ მე ფრთები გაშალო და აგერ უკვე ფრთაგაშლილ ძმებ ჭოხონიძეებს მე პირადად ხედავ და დარწმუნებული ვარ, დარწმუნდება საქართველოს ვერც ერთი ადამიანი ამაში ვერ შემეკამათება, შემეკამათება და მისი აჯობებს. ესე მეც მოვიკითხავ ნატოს ძალიან დიდი სიყვარულით და ძალიან დიდი მადლობით ასეთი ორი ფანტასტიკური პროდუქტისთვის. აი ამ პროდუქტისთვის რომელიც ნამდვილად, ნამდვილად აბსოლუტურად. ის ვიყავით სადაც ეგრე დაერქვა, რომ შეიძლება შემოგმედება. ჩვენც მივეწერეთ. ის სიმღერებს მივეწერეთ. ამის სიმღერები ხო გვაქვს ორივეს რა, ჩვენ. ხო, ჩემო ცისფერტვალება და ო ან რამდენი სიმღერა და ორმა პოვა ეს? ა ეს შემოწმეთა შენზე. შემოწმეთოლება ჩემია და ერთი ბიჭი შემიყვარდა ლუკას. შემიყვარდა ერთი ბიჭი პატაცინე არის ჩემს. ა დედა ჩემი ხო ცხოვრებისეულ რაც გადახდა იმას წერტ ცხოვრება. და ჩვენა ვართ ესე ვთქვა ადამიანის სახით ორი სიმღერა. ხო, სიმღერა. დანარჩენებმა ძალიან ბევრია ბრო. რაღაც ერთხელ შევხედე ბავშვობაში და ცისფერო თავლენ დააწერინა მე. ძალიან მაგარია. ხო და სხვათა შორის რა შეგაწყვეტი. ძალიან ძალიან დიდი როლი ითამაშა ასევე ჰოლდინგმა ფორტუნამ ჩვენი. ო, აი ეს მინდოდა ხომ მეთქვა. ხო, მართალია. ჩემ გულში იჯეკი. ფრთების გაშლაში ასე რომ დავარქვათ. კი ბატონო. იმიტომ რომ ეს პირველი ესე ვთქვა ოფიციალურად სადაც გამოუჩდით და პლუს ამას გაგვიმართლა და თუ რაღაცა და ავიღეთ ჯილდოც, ეს იყო რადიო ოქროს ტალღა, რომელსაც ატარებს ყოველწლიურად ჰოლდინგი ფორტუნა და ავიღეთ წლის დუეტის ნომინაციაში გამარჯვებული სტატუსი, ესე ვთქვა და ეს იყო აი ძალიან დიდი წარმატება, პირველივე სიმღერით რაღაც დიდი ჯილდო და ამან მოგცა ეს აი ამ სიმღერაზე იყო, ხო? ეხლა ეხლა რაც გადიოდა, კი ამ სიმღერაზე იყო და ამან მოგცა ძალიან დიდი ესე ვთქვა მოტივაცია, ანუ დაგვანახა ის რომ თურმე მარტო დედას არ მოუწონვართ, რაც რეალურად ძალიან საკმარისი რამე, არამედ მართლა ობიექტურად შეგვიძლია რაღაც გაკეთება ისე რომ ვიღაცას მოეწონოს და ეს ძალიან დიდი мотиваცია და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რომ აი პატარა თაობის წარმოადგენლებს და მომავალ თაობას სამხელა შეძლებს აძლევს. ყველაზე მთავარი რაც არის დღევანდელ დღეს, მე მინდა რომ გითხრათ ისევ და ისევ ლუკა და გიორგი აქ საოცარი ლაივის დრო, როდესაც ირთვება ძალიან ბევრი ადამიანი კომენტარს წერს. ამიტომაც მინდა წაგიკითხოთ. მოკითხო დიდი სიყვარული. კი ბატონო. სალამის უყველას. მოგესალმები ლაშა. ძალიან მაგარი ხალხი ყავს. გაუმარჯოს ბიჭებს. გაუმარჯოს. მაგარი ნიჭიერი ბიჭები არიან. წარმატებები ბიჭებს. გაიხარეთ, გაიხარეთ. ჭეშმარიტი ქალაქურის მომღერლები. ვა, აბა რა იქნება, ვისი გენი აქვთ. შემოვევლე გულში. გაიხარე, გაიხარე. ხედავ რა შეასა. დიდი დიდი მადლობა კაი თბილი სიტყვებისაც. იცოცხლე და იდღეგრძელე. ძმებო, ეს ერთი, ეხა მეორე. მე მინდა რომ სიტყვა მომცეთ, რომ მოგვიცია. არა, ხო, არა. ჯერ გაიგეთ რა ზეგა. ხო, მე მინდა რომ სიტყვა მომცეთ იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად. აუცილებლად. ორ თვეში ერთხელ მაინც, ან სამ თვეში ერთხელ მაინც ახალი სიმღერით გაგვათამამებთ.
გიოთუ მოგს, მე ვერ მოგს. ის იმას აბრალებს, ეცავ ხოლე, სანამ ნატოსთან დავრეკე ხა და უთხარი რომ ბიჭებს ჭოჭინი ეძითქო. მე უფრო შესკენარი ხა რა, და მოვიტანთ, მოვიტანთ აწია იქ გადაიარო სამამებმა და მოგაბეზრებს თავს. ხო, არა, არ მოგაბეზრებს თავს ჩვენ პირიქით. უფრო მეტი და მეტი გვინდა ახალი თავებისგან. ესე. ეხა ყველაზე მთავარი სიმღერა, რომელიც ჩვენთან მოიტანეთ, ძალიან ლამაზი და ძალიან ძალიან თბილი. ვის ეკუთვნის? რომელიც უნდა დავაპრემიეროთ, ვის ეკუთვნის? არანჟირება ვისია? გამიქსვა, რა ვიცი, ეს გამიქსვა არის, რა ჩვენც არ ვიცით. მოკლედ ამ სიმღერის კომპოზიტორია ლილიკო ნემსაძე, მოკითხვა ლილიკოს. ლილიკო, სიყვარულით და დიდი მადლობა, რა თქმა უნდა. არანჟირება არის ირაკლი მენთესაშვილის. მენთეშა ჯიგარია. ტექსტი ირინა სანიკიძეა. ჩავწერეთ. გამიქსვები და ამბები არც ერთმა რო არ ვიცით, ეგ გაგვიკეთა ჩვენმა უფროსმა მეგობარმა ერიკამ. ოქრო და ჩავწერეთ ბრაუ რეკორდში რა. დიდი მადლობა თითოეულ მათგანს. ძალიან კარგი. სიმღერასაც ესე ქვია, ძალიან ლამაზი სახელი აქვს, თბილისური აპრილი. მე მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენ, იხარეთ ასევე გაიხარეთ და სიტყვა ყოველ სამთვეში ერთხელ მაინც ერთი პროდუქტი უნდა იყოს. აი სამთვე მისაღები. დღეს რა რიცხვია? დღეს პირველი რიცხვია მარტი. კარგად ავითვლით. კი ბატონო, კი ბატონო. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, იხარეთ, იმედნიერეთ და მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში შეხვდით. ასევე მადლობა მოწვევისთვის, ოქრო ადამიანი ხარ შენ. გაიხარე, გაიხარე, შენ რაც ახლა ჩვენ დაგმუხტე. ეხლა წავალთ აქეა ვიკეიპებს მაგრამ ორი შეიძლება ნატოს მოგითხვა აუცილებლად და უთხარი რომ ძალიან ძალიან გვიყვარს აი ძალიან ძალიან აუცილებლად აუცილებლად ბატონებო და ქალბატონებო გიორგი და ლუკა ჭოხონელიძეები ახალი ცხელცხელი სიმღერით ფანტასტიკური ქალაქური აბსოლუტური ჰიტი ჩემო ზვირფასებო თბილისური აპრილი ლილიკო ხო ლილიკო ნემსაძე ლილიკო რა გადავიდი კაცო ლილიკო ნემსაძის ძალიან ლამაზი სიმღერით ნანაცინცაძის ტექსტი ირინა სანიკიძე ო შაბა ბოდიშ მე ვარ აქ ავარტ ორდი არის ნანაცინცაძეს მოვიკითხავ ნანაცინცაძეს მოვიკითხავ და ირინა სანიკიძის ტექსტი ეთერში იყო ლაშა რამიშვილი გიტოვებთ სიმღერას გიტოვებთ გულს ჩემსას სიყვარულს სიხაროს და ყველაზე მთავარი ის არის უსმენთ ტალღას რომელსაც მართლა გული მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის აქვს განკუთვნილი და გულს რადიო არ დაიდარდო ქვია ბატონებო და ქალბატონებო